მოსვლით და გიგის გვერდზე ყოფნით გამოხატა მის მხოლოდ არათანა მის მხოლოდ თანამოაზრეობას კი არა არამედ გამოხატა თბილისის რიგითი მოქალაქის მადლიერებას იმ მერის მიმართ რომელმაც ჩვენი დედაქალაქი დაამსგავსა ქალაქს მე დარწმუნებული ვარ რომ სასამართლო იქნება სამართლიანი განხილვა ჩაივლის ძალიან ნორმალურად და სამართლიანად და ის აბსურდული ბრალდებები რომელიც აქვს წაღენებული ბატონ გიგი გულავას გაქარწყდება ჩვენ ვართ დარწმუნებულები რომ ეს არის გიგის ძინააღმდეგ პოლიტიკური დევნა ეს არის სრულიად შეთითხმული ბრალდებები როგორც ერთი ასევე მეორე ფიქრობთ რომ ძალიან კარგად გამოშთება სასამართლოზე და დღეს გამწესრიგებელი სხდომაა და მთელი ამ პროცესის განმავლობაში გამოშთება რომ ეს ბრალდება არის სულ პოლიტიკური ბრალდება იმისათვის რომ არჩეული თბილისის მერის წინააღმდეგ პოლიტიკური კამპანია წარიმართოს.